ბავშვებო დასხედით კვადრატ ამოდის. აბა დავსხედით ბავშვებო, მოვემზადეთ მათემატიკისთვის. ძლივს მოვაღწიე დამლაგებელი მელაპარაკებოდა თავის შვილზე და დღეს ვისაუბრებთ სამკუთხედზე. მა სამკუთხედი რომელია? აი შეხედე მოსვიცის თავს და მიხვდები. მა საჭირო ოთახში გავალ? დასვენებაზე რას მიკეთებდი ლომსაძე? დასვენებაზე ჰოთ-დოგს ვჭამდი მას. ო და ეხლა ის ჰოთ-დოგი უნდა ქნას ტუალეტში. წადი ხო? მაშ, ვაიმე სამკუთხედის წამოღება დამავიწყდა რომ მეჩვენებინა. მოსვიძე გამობრძანდი დაფასთან თვალსაჩინოებისთვის. აბა ვინ მეტყვის ბავშვებო, დაკვირვების შედეგად, როგორი ფიგურაა სამკუთხედი? ომარიკო გისმენ. სამი გვერდი აქვს, სამი კუთხე აქვს და მოსიძის თავს გავს. მას ორკუთხედი არსებობს? არა. ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერ არ გამოუგონებიათ. ოი, დებილო ბავშვო. რა სიტყვებია? ქუჩაში ვართ? ქუჩაში? მას ომარიკო მესროლა ქაღალდი. ომარიკო ერთი შენიშნა და გახვალ გარეთ. ლომსაძე რა არის? ამდენი ხანი უნდა და ტუალეტს? დამლაგებელი მელაპარაკებოდა თავის შვილზე ტუალეტში მას. აუ ომარიკო მტვერი შეჭამა მას. მე არ ვყოფილვარ მას მაბრალებს. ომარიკო გაბრძანდი გარეთ. გაკვეთილის ბოლომდე არ შემოხვალ. ტუტუცი ეს. დავალება ჩავინიშნეთ, ხო? ომარიკო შემოდი. აბა, რა ვისწავლეთ დღეს? რა და დამლაგებლის შვილი თურმე ვერ მოეწყო მას უმაღლესში პირველ წელს და გათხოვდა კახეთში გურჯაანელ ბიჭზე. მარა ლოთიაო ის ბიჭი ასე თქვა, ალკოგოლიკი..